მე უნდა გადავიღო ვიდეო. მე რო ვიღებ? მე პროექტში ვარ. შვება ის. აი მეგობრებო, გაითვალისწინეთ აქ თუ ამოხვალთ, გარეული გორილებიც არიან აქ. უბრალოდ თვალებში არ უნდა შეხედოთ. ამაზე ჰაერი ცუდად მოქმედებს. არ მოცდიან ვლოგის გადაღებას. მინდა რომ დავწო და დავიძინო. ხალხო, აგვისტო დაიწყო ეხლა და ისეთ ადგილას ვარ და ისე მაცვია. მე თვითონაც არ მჯერა. წეღან ამოვედით მაღალმთიან აჭარაში, კონკრეტულად მერისში, სადაც გაჩვენებთ რა სილამაზე დაგვხვდა და ამ წუთას ჩემი თვალები რასაც ხედავს, მაგასაც გაჩვენებთ. უბრალოდ შეხედეთ რა ლამაზია. რამ სიმაღლეზე ვართ და თან რასაოცრებას ვუყურებთ და ეს ყველაფერი არ არის. აგერ ამ მთაზე გვერდით ნისლია ჩამოწოლილი, რომელიც უფრო და უფრო გვიახლოვდება. და ჩვენ ამ დროს წამოღებული გვაქვს სამწვადეს ეძახიან ხო? ლოცულობთ, რომ ცეცხლი ისე დამათოს და ეს მწვადი ისე შევწვათ, რომ წვიმამ არ მოგვისწროს. ხო და მოდი ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, მანამ ბავშვები ცეცხლს დაანთებენ, მე კოტეჯს დაგათვალიერებინებთ. ხალხო დაჭერით ისი ტორტებში ნამყოფი ხარ თუ არ ხარ ნამყოფი და ჩვენ ნელა ჩვენ ცხოვრობთ აით. მოკლედ ეს არის ჩვენი კოტეჯი. პატარა და საყვარელი. ძალიან კარგად არის ყველაფერი მოწყობილი. აქ უბრალოდ წაღან დაინთამაშო სათამაშოებით და ცოტა არიან რაღაცეები. პატარა საყვარელი სამზარეულოა, რომელიც ყველაფრით არის აღჭურვილი. აქ გვაქვს საძინებელი. ეს სანათები სხვათა შორის ძალიან მომეწონა და ამიტომ შუქ ჩამქრალ ოთახში. გაჩვენებთ ასე. ხედი არის ანალოგიურად ულამაზესი. აქ დილის აი ეს მომენტი იქნება სასწაული, იმიტომ რომ ჯერ ეხლა რა არის. ამ მაგიდაზე დაგხვდა ღვინო, რომელსაც ამიკო აციებს. მოდი ახლა ჯობია რომ ბავშვებს რაღაცებში დავეხმაროთ. თორე გაგვაძევებენ. მე ვფიქრობ, რომ წვადისთვის რო ხახვი დავჭრა, არ ეწყინებათ. გარეთ კვამში დგომას მირჩენია სახლში ვიტირო. ჩვენ გვჭირდება დაფა და ხახვი, რომელიც ქედაში ვიყიდეთ. ტირილი დიდად არ მიყვარს, მაგრამ ხალხო, ჩვენმა მანქანამ აი აქ ამოსასვლელად იმდენი იწვალა და საბოლოოდ აი იქ ძლივს ამოვიდა ორი დასვენების მერე. ამიკო მაინც გადაწყვიტა, რომ კოტეჯამდე ამოეყვანა. კითხოს ყვილოცო მგონი. ვიცი რომ ყროლდები, მაგრამ ძალიან მინდა. ეხლა მინდა ჯამი. ქვაბში ჩავყარო, იმედი პრეტენზია არ იქნება. იმიტომ რომ ჯამი არ არის. ხო, ამდენს დავდივართ, ხო ვიღებთ, მაგრამ ამ ყველაფერს რო ვიღებთ, დავმტინი. ამ ყველაფერს რო ვიღებთ, რაღაც ის დრო არ გვრჩება, ამიტომ YouTube-ს ვერ დავუბრუნდი, მაგრამ იმედია გამოსწორდება. ჩართეს სიმღერები. აი, ესენი გავეცოთ და გავიტანოთ. თან შევხედოთ იმათაც რა შვებიან. იმედია ცეცხლი დაანთეს და ხელი არ ჩაიქნიეს. აჭარაში მხელ კოღოები ყავთ, რომ ბუზისგან ვერ განასხვავებთ. სხვათა შორის ამ ბოლო დროს, როცა მწვავს ვჭამ, მწვავთან შოთის პურის მაგივრად დავამუღამე სომხური ლავაში. არ ვიცი, შეიძლება აქამდე. ეხლა ნახშირს მოხმობს და მოღვაჭამთ თავარი ვოლკი ვარ მე. ეს არის გარე სივრცე. აქ ინთება კოცონი. აქეთ უბრალოდ ჩვენ მოვინდომეთ ცეცხლის დანთევა. აქეთ არის პატარა ბუნგალო, სადაც ამას ძინავს. აი ნეკნის ნაჭერს რამე თუ ჯობდეს მე ვიყო პროსტა რა ადამიანი რა. ძვალი, ქონი, მენა რა. ისი შამა ხორცი. ის ხორცია. ხორი. ხორიო. ნუ დღეს გონი ტურად შეიწვება. რაო. ყველაზე კაი ნაჭერი მე პროსტა რაღაცნაირია რა. მე ტურას დავკრავ. ხორცი და ძვალი ერთად აი. ნუ წვიმით არ უწვიმია, მაგრამ ჩამობნელდა აქეთ და გადასაღებად ცოტა რთულია. კაი სიწყნარეა და თან რაღაცნაირად საშიშიც არის და თან სასიამოვნოც. ხალხო რა სიტყვით იმ რაღაც უირი ჯეშინია თუ არა? რისი? იმისი. უირი. ყმუილის. ხა. მაგ შენ შეგიშინდა? მე ვაფშე არ დამირია. იმიტომ რომ გარეთ სიმღერებს ვსმენდი. ხო, მე ვაფშე მთლიან ჯამ აი იმ ხელაზე ხო აწვი. გამოვიტანოთ ახლა. გავჩაულთ მაგიდა. We got nowhere to be. Just a slow dance with the summer heat. The world outside can't wait a few. 'Cause right now we got nothing else to do. კმაყოფილი ხარ მწვადით? წვადით კმაყოფილი ვარ, კი და იმითაც კმაყოფილი ვარ, რომ გარშემო ცხოველები მოვიზიდეთ. რაღაცა ტურები არიან აშკარად ეხლა ზევით აქ რაღაც დადის. ანუ წაგან ტურების ხმა იყო, მაგრამ აქ ეხლა ზევით რაღაც დადის, ერთ საათია გვიყურებს. დანი მოგეწონა მწვადი? მომეწონა. არ გიძინება? აქაც დავანთეთ კოცონი და ვცდავთ ბებით იმის მოხედავად რომ არ გვციოდა. Got nowhere to be. Coffee's cold, but we take a sip. Talk about nothing. Let the morning slip. Oh, it feels like ნელა, ძალიან არ მიარტყა. არა, ისე არ მოკვდება. ძალიან არ მიარტყა ეგრე. შო. თუ იმის ქვემოთ შეეძვლა. კაი. შო, ვეღარ ახტება ეგ წესით ახლა. ხარ მაგრამ კაი საუკტარია. კარჩუკი არა გვაქვს? ჭრელია? არა. ზღარბია? არა. არაფერი არ არის. კაი ხარ. ნუ მოყავს ეგრე ახლოს რა. არის რომას ბიჭო? არა მოყავს. ზღარბია? ორი. ცოტა. რა წამიყვანე ხა ოჯახი ყოლმო და იქეთ. და ოჯახი თავის და როგორ აიყვანეთ? ვედრო შევუშვით. ცოტა ისინოს. ჩვენ კალია მოვყალით წეგან. ხო, იცი რა ხელა? აი აქ. აუ, იცი. სახლი ამანახე. აგერ ხედავ ბიჭო, ნახე, აი აქ ცხვირი აქ არის, აი. გაწრი იმის. დაბლადას ჩვენ ვამრავლებთ ზღარბებს. მე წარმოვიდგენ რა ბურთია. მოკვდება იქ. ჰა? ეგრე მოკვდება. ხალხო ესენი იყვნენ ჩვენი მანქანით საჭმელების აღილა ჩასულები და საჭმელი. საჭმელი ყიდეს. საჭმელზე მეტი სასმელია. ჩვენი მანქანით სულ რაღაც 15 წუთის სავალგზაზე 1 საათი თუ უფრო მეტი მოანდომეს ჩასვლა და არ დაეზარათ. ეგ არის აქ და ჩამოწვა ეგ ვენის. როზია. მადლობა ბიჭო შეხედე. მაგარი შესწრანი შეგძებოდა რაღაც აი ეს ესე ვიდეოებში როგორც ჩანს ეგეთი ის ვერ გეუფლებოდა ეხლა რეალურად რო ყურებ გაგიჟებს. ბავშვი ტრაკის კრემი ახლა. ბავშვი ტრაკებით უნდა გამიხდეს. კრემეტო. დასწავლის მერე კიდე რაღაცებს. ტურაზე ნადირობენ, რომელიც მგონი პროსტო მოიჩვენეთ. დღე მეორე, იგივენაირამდე გვაქვს ზუსტად ოდნავ ცხელა და ეხლა ვემზადებით, რომ გავიდეთ მერისის ჩანჩქერის სანახავად. რამდენჯერმე გამოვიცვალე. საბოლოო ჯამში უბრალოდ შორტი და ზედა ავარჩიე. ეხლა ამ კოსოლოდებით წყალს გადაილობს და მერე გავალთ და თქვენც განახებთ მერისის ჩანჩქერს ჩვენთან ერთად. მზად ხარ? მე ყველაფრისთვის ყოველთვის მზად ვარ. მერისის ჩანჩქერისთვის? ანუ ისედაც ხარ კონდიციონერიც კი ჩავშდეთ, ამიტომ ითვლად იგივენაირი ამინდი აღარ გამოდის. Last rodeo written on my back window. I've never tried this before. I met you. ცოტა მოვჭერით. ხა ველოდებით რომ ჩამოაღწიეს აქამდე მშვიდობით და იფორთხილოს მანქანამ. ან ჯერ მე. You seem to shift what I thought that I knew. მორიგი გადმოსვლა და ფეხით ასვლა და მანქანის დანჯვა. დაიღალე? არა, ფეხები მაპმა გაგვჭედა არასწორ გზაზე. ამ მიმართულებით საერთოდ არ უნდა წამოსულიყავით თურმე. არა და შენ ხო კაი ინტერნეტი გაქვს და ჩაგერთო მერე შენი მაპი ჩემმა გაუბერა. ჩაერთი აბა სადაც ჩვენებს. არა. უვერავს რაღაცას. თუ ეგრე შორს არის? არაფერი. არაფერი, ჯობი არის ზედა. არა. ამიტომ გადაწყვიტა, რომ სწორი გზა დრონის მეშვეობით ეპოვა. იმის მიუხედავად, რომ მიგვასწავლეს, მაინც ძლივ სწორ გზას დავადექით, მაგრამ მანქანის გაჩერება აქ მაინც მოგვიწია და აქედან უკვე ფეხით უნდა გავაგრძელოთ გზა. ხალხა მიშენეთ 200 მეტრი ჟევით. აქ წავიკითხა. ხახნო 200 მეტრში არ დავაღლები და ჭეტ ომეტარებს. ეს ვეზიტარია მეჭვრი ვარ, რა დავეჭირე. აქედან რომელიმე გვათხოვეთ ხოლმე რა გადასაადგილებლად. 200 მეტრი დადივია თვინმე. აი დაიღალე. მე უკვე დავიღალე. ძალიან წუწუნა, ნეტავის გავს. ნეტავის გავს. შეგცივდა? კი. ეხა აღარ გინდა ბანაობა? ძალიან კაი ადგილი არის, მტირალასაც ყავს რაღაცით. ალბათ იმიტომ რომ და იგივე ბუნებაა აჭარაში. მაგრამ აქ ჩანჩქერის გამო აშკარად ძალიან ცივა. ჩემი ჯაკეტი დანისაცვია, რომელსაც წეყენ ჩანჩქერში ბანაობა უნდა და იმიტომ რომ უკა დაინახა შევარდნილი. ჩვენი მოსვლის მერე მოვიდნენ ძალიან ბევრი ტურისტები და ეხა ველოდებით ამ დრონის კადრები გადაიღოს და მერე წავალთ. რუსები ერთობლივი ძალებით ეძებენ ამ ბოშვის ჩუსტს, რომელიც გადმოუვარდა აქედან. მიულოცოთ ჩუსტი ნაპოვნია. აქ თუ ადიხარ, ესე იგი მართლა ქშია. ლაპარაკის თავი არც ერთს არ გვაქვს. ავედით რესტორანში. ჭამეთ და კადრები არ გადამიღია, მაგრამ ეხა გაგვიწვიმდა და ისე ჩავდივართ დაბლა. ძალიან ნელა-ნელა და ძალიან სიფრთხილით. ეხა მოვედით სახლში და ისე წვიმს და ისე ქუხს.